Strasbourgში ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპულ სასამართლოში რუსეთის წინააღმდეგ საქართველოს საქმის ბოლო მოსმენა დღეს დაიმართება. ამით საქმეზე პროცედურული და შინაარსობრივი მუშაობა დასრულდება სტრასბურგის სასამართლოში გადაწყვეტილებას რამდენიმე თვეში გამოაცხადებს. საბოლოო განხილვის დაწყებამდე ქართული დელეგაციის წევრები ევროპის ადამიანის უფლებათა დაცვის პრეზიდენტს პირისპირ შეხვდებიან. საქართველოს მიერ მეზობელი ქვეყნის წინააღმდეგ სარჩელი 2006 წელს რუსეთიდან ქართველების უკანონო დეპორტაციას ეხება. ქართველმა მხარემ სტრასბურგის სასამართლოს 2007 წელს მიმართა. Thank you.